ახლა კი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემო ნინო. დიდი მადლობა ყველა იმ სპონსორს, გენერალურ სპონსორს, ზედაზენს, ოქრო სპონსორს, სამშენებლო კომპანია ორბს. დიდი მადლობა ჰიპერმარკეტ კარფურს. მოკლედ სუყველას დიდი მადლობა. კულას, უგემრიელს, ნარცის, რა თქმა უნდა. საფილოს. უღრმესი მადლობა და განსაკუთრებული მადლობა მესამე არხს, რომელმაც 4-საათიანი ონლაინ რეჟიმით გადასცა ეს ყველაფერი ქართველ ტელემაყურებელს. დიდი მადლობა მესამე არხს, უღრმესი მადლობა. სოკარ ენერჯი ჯორჯია, უცილებლად. სოკარ, დიდი მადლობა. მესამე არხს, დიდი მადლობა. ყველას, ლოჯისტიკური ცენტრი, დიდი მადლობა. ჩვენი ზღა დაგვრჩენია, ჩემო კარგებო. კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა და ყველას მინდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი. ყველას გილოცავთ. ხეხ ბედნიერი ყოფილიყოს თქვენთვის 2013 წელიწადი და უფლისწყალობა არ მოაკლოთ თქვენ ოჯახებს. და კიდევ ერთი სიმღერა მე და გიორგი შეგისრულებთ ახლა ერთ ლამას სიმღერას თოვლის პაპაზე. გთხოვთ. მაშასე. გილოცავთ. ყველას გთხოვთ სცენაზე მონაწილეებო. მომიწაკათ. ამოდით. ამოდით ყველა სცენაზე. დიდი პატარა. ქალი კაცი. ბავშვები. Папа вихо. Расвизам дицит. Тел кваканас моирбенди, чадоснури квицит. Куела бавштан ми видоди, сахатлот стумрат, сачукреби. სავსე ხანძით ნაძვის ხესაც დაუდგამდი ცის კიდემდე აწვდი ყველა სათვის მექნებოდა მისოლოც ერთი მრავალ ახალ წელს გილოცავთ კბილა და შედობებით ყველას მრავალ შობა ახალ წელს ნახვამდის კოჩნი გვიყვარხართ კარგად იყავით ზედაზენივით და
წელი შუშხუნა წელი წადი დაგებედოთ თითოეულ თქვენ თაგანს. მადლობ, დიდი მადლობა. ნახვამდის.